მოგესალმებით, ჩემო კარგებო, მოგესალმებით, ჩემო ერთგულებო. იმედია ყველანი კარგად ხართ, მოვედით თქვენთან მურიგი საჯარო გაშლით და დღეს გავაკეთებთ გაშლას ერთ ვარიანტზე და მოდით ვნახოთ ესეთი თემა, როგორ არის თქვენი პარტნიორი უთქვენოდ. ასარჩევი არაფერი არ გვაქვს, ვინაიდან ერთ ვარიანტზეა გაშლა, უბრალოდ მოახდინეთ თქვენი პარტნიორის ვიზუალიზაცია, შეგიძლიათ გამოიყენოთ მისი სურათი ვიზუალიზაციისთვის, შეგიძლიათ წარმოთქვათ მისი სახელი და შესაბამისი განწყობის შემდეგ უკვე განაგრძოთ გაშლის ყურება, რა თქმა უნდა, თუ ეს გაშლა თქვენთვის არის, ხო? ანუ მართვის, ვისაც ეხა პრობლემები აქვს ურთიერთობაში, ვინც დაშორებულები არიან და გაინტერესებთ როგორ არის თქვენი პარტნიორი. მაშ ასე დავიწყოთ, რა თქმა უნდა, სიგნიფიკაციით და რა თქმა უნდა, აი სიტუაცია, რომელიც არის, რომელმაც ჯვარი დაასვა თქვენს ურთიერთობას, ხანდახან გონით თან ძალიან კარგ ურთიერთობას, მყარ ურთიერთობას, სტაბილურს, ბევრისთვის ქორწინება იყო, ხო? თუმცა მადამაინც აუცილებელი არ არის, ყოველთვის ვამბობ, რომ ქორწინების მოწყობა და შტამპი გედგათ საბუთში, იმიტომ რომ სტაბილური ურთიერთობა ბევრი სამოქალაქო ქორწინებაშიც არის ხოლმე და ეს სულაც არაფერს არ ნიშნავს განსხვავებულს, ხო? თუ წყვილი ერთად არის, ესე იგი ერთად არის. აქ იყო სტაბილური ურთიერთობა, ძალიან ძლიერი ურთიერთობა და თქვენთვის იყო მეხის გავარდნასავით ის ამბავი, რომ თქვენს ურთიერთობას ჯვარი დაესვა, გადაიხაზა რაღაცნაირად და აი თითქოს ეს შთაბეჭდილება გაქვთ, რომ თქვენი ურთიერთობა ვიღაცამ უბრალოდ გათვალა, ვიღაცისთვის ეს ურთიერთობა იყო რაღაცნაირად აი თვალში ყავდით ამოღებული თქვენ როგორც წყვილი და საბოლოო ჯამში მიხვედით იმ შედეგებამდე, რომ ურთიერთობა უკვე არაფრის მომტანი აღარ არის, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იყოს თქვენ შორის გრძნობები, მიუხედავად ყველაფრისა, თქვენ თვითონ გრძნობთ, რომ იმ მდგომარეობით, რა მდგომარეობითაც არის თქვენი პარტნიორი, შეიძლება რაღაც ამბავიც კი მიიღეთ, შეიძლება ასევე აი ეს არის კიდევ რომ გონიათ ან ამბავი მოგივიდათ, ხო? ან ვიღაცამ გითხრათ კიდევაც რომ სხვა გაიჩინა, სხვასთან ერთად არის, შეიძლება საერთოდ სხვა ცოლიც კი მოიყვანა, ხო? სხვა ოჯახის შექმნა მაგალითად, ხო? და აი ეს ამბავი თქვენთვის მეხის გავარდნასავით არის. საინტერესო ის არის, რომ მამაკაცთან რატომღაც გარკვეულ პრობლემებს აჩვენებს პოტენციასთან დაკავშირებით, შვილოსნობასთან დაკავშირებით, გარკვეულ ემოციურ პრობლემებსაც აჩვენებს. ხო, და თითქოს აი რაღაცა ეს ამბავიც შეიძლება თუ არ მოსულა აქამდე მოვიდეს თქვენთან. ანუ როგორც ჩანს საქმე საკმაოდ ისი არის. რაც შეეხება თქვენ თავს, თქვენ ყოველ შემთხვევაში ძალიან ესე პატიოსნად ძიხართ თქვენ ადგილას, ხართ ერთ ადგილას, ცდილობთ დაიცვათ თქვენი პოზიცია, ის ადგილის, რაც გეკავათ ამ ურთიერთობაში და მაინც თვლით, რომ მიუხედავად ყველაფრისა, რომ ეს თქვენი პარტნიორი ისე თქვენს გვერდზე არის და ფიქრობთ, რომ ყველაფრის დალაგება იქნება შესაძლებელი, მაგრამ არც ისე მარტივად არის საქმე, იმიტომ რომ ამას თავადაც ძალიან კარგად ხვდებით, რომ ამ ადამიანს უბრალოდ ტვინი აურიეს, იმიტომ რომ ეს ადამიანი სხვანაირად იყო, ხანდახან შეიძლება იძახდით, რომ მაშინ პატარა ბავშვი ცხოვრობდა, ხო იმდენად ალალი, რაღაცნაირად კრისტალივით სუფთა და ეხა სრულიად განსხვავებული ადამიანი წარსდგა თქვენს წინაშე, რომელმაც, იცით რა არის, ძალიან გაგიცრუათ იმედები, მაგრამ მიუხედავად ამისა, სულ გაქვთ იმის მოლოდინი, რომ ის დაბრუნდება, რომ ის მოვა სახლში, რას ფიქრობს ამასთან დაკავშირებით. სახლი ამ ადამიანისთვის და ის ადგილი, სადაც თქვენ ერთად იყავით, ხო, სადაც გიწერდათ ერთად ყოფნა ცხოვრება, მისთვის იყო ბედნიერების მომტანი, მაგრამ მერე საბოლოო ჯამში ბოლოს მივიღეთ ის, რომ აქ შეიძლება ადამიანმა დაიწყო დალევა, ხშირად იყო შეიძლება არაფრთხილ მდგომარეობაში, ან მას უბრალოდ ატყობდით, რომ აი სახლში, აი კონკრეტულად სახლში, კონკრეტულად
შენობაში ერთად, სადაც ერთად ხართ, ხო, მშენებაზე მაქვს რა თქმა უნდა საუბარი, როდესაც ერთად ხვდებით, იქ ხდება რა, ხო, იქ ადამიანი აბსოლუტურად კარგავს გონებას, თითქოს ან სვავს, ან საერთოდ კარგავს გონებას და ხდება აბსოლუტურად არაადეკვატური. აი ესეთი იყო და მისთვისაც უკვე ესე იყო, ხო, ადგილი, რომელიც იყო მისთვის ბედნიერების მომტანი და იქ უსაფრთხო და დაცულად გრძნობდა თავს, იქ უკვე მას უბრალოდ გაჩერება აღარ შეეძლო. შესაბამისად შეიძლება მას ჩამოუყალიბდა კიდევაც მავნე ჩვევები. საიდან მოდის ეს ამბავი? საიდან მოდის ეს ამბავი? მამაკაცზე არის შეიძლება პირდაპირ თქვა, შეიძლება პირდაპირ თქვა, რომ თითქოს ეშმაკი შეუჯდაო. საინტერესო კითხვასაც დავსვავდი, რომ იცით რა არის, აქ ნახეთ, როდესაც ვეკითხები, საიდან მოდის ეს ამბავი, თქო, რა თქმა უნდა, მოდის მამაკაცის მხრიდან, მოდის მამაკაცის ენერგიებიდან, აქ შეიძლება დაშორებაზეც არის გაკეთებული რაღაცა, ანუ ხვდებით ხო, როდესაც ვამბობ გაკეთებული, ესე იგი შესაძლოა და შავი სანთლით ლოცვა მოხდა აქ, ამასაც გადატანითი მნიშვნელობა თუ ამბობ, არა აქვს მნიშვნელობა შავი სანთლით აკეთებ თუ საეკლესიო თაფლის სანთლით აკეთებ თუ თაფლის ფერი თუ უბრალოდ ყველა სანთელი სარიტუალო უნდა იყოს თაფლის ყველა და ესეც უბრალოდ არის დეკორაცია, იმიტომ რომ თაფლის არ არის. რატო ვამბობ ამას? ზოგიერთების გასაგონად და აი თითქოს იცით რა არის, ანუ ნეგატივი არის დადებული თვითონ თქვენს პარტნიორზე, თითქოს მას ეშმაკი შეუსახლდა და ამის წინათ გრძნობა რაღაცნაირად გქონდათ. შეიძლება იპოვეთ რამე, მოდით ეხლა ვნახოთ ჩვენ უპოვეთ მას რამე, რაღაცას მიაგენით თუ რა ხდება. აი რატო გვაძლევს ეხლა მაგალითად, რა შუაშია ნახეთ, მოწინააღმდეგე თქვენ მეტოქესგან არის ეს, ჯერჯერობით პასუხი არ მიგვიღია იმაზე, თქვენ იპოვეთ ეს თუ რა არის, მაგრამ თქვენი მოწინააღმდეგესგან არის. თითქოს არ ვიცი, მოსული იყო თქვენ სახლთან ახლოს, იმ საცხოვრებელთან, სადაც ერთად იყავით და მან მოიტანა ზუსტად აი ეს რაღაცა, არ დავასახერებთ, ვერ დავასახერებთ, არ ვიცით, ამასაც თქონდა პირადი დიაგნოსტიკა ჭირდება და მოახდინა ის, რომ წყვილი დააშორა. გრძნობებზე უნდა მეკითხა და ზუსტადაც რომ გრძნობები ამოვიდა, გრძნობები არის, ემოციური კავშირი წყვილში არის, მაგრამ ამავდროულად ხდება რა, ხო? ამავდროულად ხდება ის, რომ ყველაფერი ირეკრება უარყოფითად და იმის ნაცვლად, რომ ერთმანეთის მიმართ გრძნობების გაზიარება მოხდეს, ერთმანეთის მიმართ რაღაცა რეალურად რაც არის თქვენ შორის ის იყოს, ხო, დამყარდეს ისევ სტაბილური ურთიერთობა, აღდგეს იყოს გულახდილობა, ამის ნაცვლად ყველაფერი აბსოლუტურად უკუღმა ირეკლება და იმის ნაცვლად რომ თქვათ, გამოხატოთ რეალური გრძნობები, უფრო თქვენმა პარტნიორმა, ამის მაგივრად ის უბრალოდ, ვიცით როგორ არის, აი თითქოს მართლა ძილბურანშია და რაღაცა ესეთი იცით როგორ არის, რაღაცა შეკრული არის ნეგატიურ ენერგიებთან, რაღაცა პრობლემებთან, ასევე მას შეიძლება პრობლემებიც ჰქონდეს, რა სახის პრობლემები არის. წყვილს ნამდვილად ჰქონდა შური, თქვენ ურთიერთობაზე თვალი დიდი ხანია დადგმული არის, ამას თქვენ ალბათ ხვდებოდით კიდევაც, შეიძლება მეტოქეზეც ეჭვობთ ვიღაცაზე, იმიტომ რომ რაღაცა მინიშნებები როგორც გითხარით იყო, შეიძლება ყავთ კიდევაც ეს მეტოქენანახი და არის კიდევ რა ავადმყოფური შური, ხომ, ავადმყოფური შური და სურვილი იმისი, რომ თქვენი ურთიერთობა უბრალოდ იყოს ჩაჭრილი და შეიძლება ითქვას ისიც, რომ ამაზე რიტუალებიც არის შესრულებული. შეიძლება ითქვას, რომ ამაზე არის შამაგიური რიტუალებიც შესრულებული.
ძალიან ილუზიებში არის ეს ადამიანი გადავარდნილი. რეალურად მას ყველაფერი თავზე აქვს ჩამონგრეული, იცით როგორ არის, აი ზუსტად როგორც მთვრალი ადამიანი, ნასვამი ადამიანი, ხო? რაღაცა მომენტში გამოფხიზლდება, რეალობას დაინახავს იმას, რომ ჩამოენგრა თავზე ყველაფერი და ენგრევა თავზე ყველაფერი, მაგრამ მე ისევ ეს ყველაფერი, ხო, ან სასმელი, ან რაღაც მაგნეჩვევები, ან ისევ და ისევ ხო გეუბნებით, აი ეს რაღაცა ნეგატიური ზემოქმედებები, რაც მასზე არის, მას უბრალოდ ტვინს ურევს და მას გონია, რომ რაღაცა ესეთ ოქროს ჯაჭვებში არის შეკრული, ხო? ციხეში კი არა, ოქროს ჯაჭვებით არის გამომწყდეული რეალობა, მისი ნამდვილად ეს არის. რეალობა მისი ნამდვილად ეს არის. დავამატოთ კიდევ. თქვენ ამ საიდუმლოს უნდა ახადოთ აუცილებლად ფარ და უნდა გაიგოთ რეალურად რა ხდება აქ. საიდუმლო უკავშირდება რას, რომ აი ეს გაციება წყვილების, ხომ, აი ეს ორი გულის გაციება ერთმანეთთან შეიძლება სწორედ არის სპეციალურად დადებული, სპეციალურად გაკეთებული წყვილზე, იმიტომ რომ აქ ნათლად გამოჩნდა რომ წყვილზე არის ნამუშევარი, რა და როგორ ნამდვილად არ ვიცი. თან ძალიან გთხოვთ, ეს არის საჯარო გაშლა, ამას ყოველთვის ვამბობ და ძალიან ფრთხილად მოეკეცით ხოლმე და მოეპყარით, მოусმინეთ საჯარო გაშლებს, იმიტომ რომ როდესაც ბევრი ადამიანი უსმენს, შეიძლება რამდენიმეს ეხებოდეს ეს და 100%-ით რეზონირდებოდეს, ვიღაცასთან 90-ით, ვიღაცასთან კიდევ ბევრად უფრო ნაკლებით და არ ნიშნავს იმას, რომ მანდ მაინც უნდა დავაშინოთ და შევაშინოთ ყველა, ვინც ამ გაშლის მაყურებელია, ხო, მსმენელია. ესეთი რაღაცა დაუშვებელია. უბრალოდ, როდესაც ვხედავთ, რომ გაშლა ძალიან რეზონირებს, გავს რაღაცით თქვენ სიტუაციას, რაღაცით არა, მაქსიმალურად უნდა გავუდეს თქვენ სიტუაციას, ეს არის საგანგაშო ნიშანი იმისა, რომ უკვე სხვანაირად არის საქმე მისახედი და რა თქმა უნდა, უკვე სასურველია, რომ პირადი გაშლა გააკეთოთ. აურთიერთობის აღდგენა შესაძლებელი ნამდვილად არის, ხო? ანუ ამ დაშორების აღდგენა და გამოსწორება ჯერჯერობით ნამდვილად არის შესაძლებელი და ისევ იმ ბედნიერი ურთიერთობის დაბრუნება თქვენთან. თუმცა გაითვალისწინეთ, რომ ისევ და ისევ ამოგვდის ეს მესამე პირი, რომელიც ხო გეუბნებით, ფაქტიურად მუდმივად თქვენს წინააღმდეგ მოქმედებს. ვიღაცასთან შანტაჟით, ვიღაცასთან მაგიური ზემოქმედებით, აგრეთ წოდებული ჭადოების კეთებით, ვიღაცასთან რაღაცა მუქარით, ხო? ანუ რაღაცა არის ძალიან ძლიერი ზემოქმედება, ძლიერად წიხლის დაჭერა თქვენს პარტნიორზე, იმის გამო რომ ის ესე იქცევა. იმიტომ რომ ის აბსოლუტურად არაადეკვატურია. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ადამიანს უარი აქვს ნათქვამი თავის პრინციპებზე, ამ ადამიანს უარი აქვს ნათქვამი თავის გრძნობებზე და ხო, საკმაოდ ისეთ არაფხიზელ მდგომარეობაში, არაფხიზელი გონებით უყურებს ყველაფერს. როგორ გრძნობს თავს? როგორც მარიონეტი, ეს ადამიანი გრძნობს, არ ვიცი, შეიძლება თქვა კიდევაც. შეიძლება გრძნობს კიდევაც და შეიძლება თქვა კიდევაც. უბრალოდ გრძნობს, შეიძლება არა გრძნობს, მაგრამ შეიძლება თქვა კიდევაც, რომ აი გაგვეც რომ აი შეგრძნება მაქვს ისეთი, რომ ვიღაცა რაღაცას მიკეთებს და თან ადამიანი, რომელისგანაც არ ელოდა, ხო? რომელისგანაც არ ელოდა, იმიტომ რომ ძალიან ცუდად მოექცა, ფაქტიურად ზურგში დანაჩაარტყა და აი გრძნობა აქვს, მაგრამ ვერ იჯერებს, ვერ წარმოუდგენია, ან რთულია მისთვის. ისედაც ამ ადამიანის მონობაში არის, ხომ? დამოკიდებულებაში არის ამ ადამიანს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეიძლება იყოს მაგიური ზემოქმედება, შეიძლება იყოს რაღაცა ძლიერი შანტაჟი, ხო, რაღაცით წაჭერილი ყავს, ხო? და ვერც კი წარმოედგინა და ეხლა კიდე ამის ყველაფრის გააზრება ძალიან უჭირს. თუმცა ხვდება, რომ მის თავს რაღაცა მთლად ისი არ არის, მხოლოდ რაღაცა ესეთ მოწმენდილ ცაზე ავდეგი დავკარი ფეხი წავედი, რომ ეს სიტუაცია არ არის. როგორ გრძნობ თავს კიდევ გითხარი. შეიძლება აქვს ისეთი, რომ ის მოწყვიტეს საკუთარ, როგორ ვთქვა, ბუდეს, საკუთარ გვარს, მოწყვიტეს საკუთარ, არ ვიცი,
ადგილს, სადაც ის თავს უსაფრთხოდ გრძნობდა. თითქოს ცდილობს კიდევაც, რომ აი რაღაცნაირად აი მცდელობა აქვს, რომ არ ვიცი, წერილი მოგწეროთ, რაღაცნაირად შეგეხმიანოთ, თითქოს აი უნდა რომ რაღაცა გადმოგცეთ, მაგრამ შეგრძნება აქვს ისეთი, რომ მას მთელი სამყარო ეწინააღმდეგება და ამას არ აკეთებს. გასაღებს ხედავს თქვენში. გასაღებს ხედავს თქვენში, გასაღებს ხედავს ამ სიტუაციაში, ხედავს თქვენში, თქვენ სიბრძნეში და ხდება, რომ მას თქვენ შეგიძლიათ აბსოლუტურად ყველაფერი, თქვენი ჭკვიანური ნაბიჯები, თქვენი დაკვირვებით, თქვენი აი აღმოჩენებით შეიძლება ეს აღმოჩენა უკავშირდებოდეს იმას, რომ გაარკვიოთ, თქვა ვინ აშანტაჟებს, არ გაარკვიოთ, ვინ რას უკეთებს, ხომ? რა ხდება და მას აქვს ეს შეგრძნება, რომ თქვენ შეძლებთ გადააბრუნოთ სიტუაცია, თავდაყირა დააყენოთ ეს სიტუაცია. აი ეს მომენტი აქვს. თორე რატო არ გიკონტაქტებათ? აი რატო არ გეუბნებათ ამას, რომ თქვენ ყველაფრის შეცვლა შეგიძლიათ, თქვათ. რატომ არ გეუბნებათ? იმიტომ რომ თქონია რომ თქვენ ძალიან ეჭვიანობთ, ხართ გაბრაზებული უარ სიტყვით მის განკურნებაზე და შეიძლება უარი თქვათ, ან არ გჯეროდეთ კიდევაც მაგიის, ხო? რომ აი არ გჯეროდეთ, რომ აი ყველაფერი ამ ყველაფრის ბრალი არის, ხო? ანუ თვითონაც არ ჯერა იმ რეალობის, რა რეალობაშიც ახლა ის არის მოქცეული. და რა რეალობაშიც ის არის მოხვედრილი. კიდე როგორ გრძნობს თავს. ძალიან გაბრაზებულია, რომ დაკარგა მან თავისი ოჯახი. ან არ ვიცი თუ ოჯახზე არის გაბრაზებული. აი აქ ორი ვარიანტი შეიძლება იყოს. ან თავისი ოჯახის წევრებზე არის. თუ თქვენ მისი მეუღლე ხართ, აი ძალიან მარტივად რო თქვათ, ხო? თუ თქვენ მისი მეუღლე ხართ, ასეთ შემთხვევაში ის გაბრაზებულია თავის პირად ოჯახზე. და თუ თქვენ ოჯახი, თუ თქვენ არ ხართ, უბრალოდ ხო, და თუ თქვენ არ ხართ მეუღლეები, მაშინ ის გახართ თქვენზეც არის გაბრაზებული. ეს კაცი წაყვანილი არის ძალით. ეს კაცი მართლა წაყვანილი არის ძალით და საკმაოდ მძიმე ზემოქმედებებით. მოდით ცოტა გადავხედოთ მის ჯანმრთელობის მდგომარეობას, მის მენტალურ მდგომარეობას, ხო, ფსიქოლოგიური მდგომარეობა როგორი აქვს. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობაც უარესდება. ეძებს მას გონია, რომ ნახეთ, უარესდება, აქვს, მას აშკარად აქვს, გაშლის დასაწყისშიც გამოგვიჩნდა ეს, ხო, რაღაცნაირად, რომ იყო იქ ჯანმრთელობის მდგომარეობასთან პრობლემები, მაგრამ მას გონია, რომ ფულით მოგვარდება, ანუ მკურნალობით მოგვარდება ეს პრობლემები. ასე არის თუ არა, ყოველივე ეს არა, ნამდვილად არ არის ესე. ანუ აქ ექიმებში და თუ იცით მით უმეტეს რომ დადის და ექიმებში დადის და თავის ჭკუაში მკურნალობს, მხოლოდ ეს მას არ უშველის. მოდით ერთი არკანით მაინც შევხედოთ, რამდენად ენატრებით მას მიუხედავად იმისა, რომ ახლა ძალიან არაადეკვატური შეკითხვა არის ამ სიტუაციაში, ისედაც როდესაც პირად დიაგნოსტიკას ვაკეთებ, როდესაც ნახავთ ხოლმე რომ ადამიანზე რაღაცა ძალიან დიდი ზეწოლა არის, ძალიან დიდი სტრესი არის, როდესაც მით უმეტეს მაგიური ზემოქმედება არის გაკეთებული, ხო? ანუ რაღაც ნეგატიურ ენერგიებში არის და ამ ნეგატიურ ენერგიებში თქვი არის ადამიანი. მით უმეტეს ამ დროს რაღაც ადეკვატური პასუხების მიღება ნამდვილად რთული არის, მაგრამ მაინც შევხედოთ ენატრებით თუ არა ამ ადამიანს. რატო გაქვს იმედგაცრუება ესეთი? ისევ და ისევ. სულ მაგიაზე გველაპარაკება. რომ ამ ადამიანს ისეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ საერთოდ გრძნობები წაართვეს.
ხო, აი გადახილი გულიც გვეწვია, ხო. ამ ადამიანს თითქოს იცით რისი უნარი წაართვეს, აი სიყვარულის თანაგრძნობის, რაღაც ემოციები აქვს წაშლილი ამ ადამიანს. აი ბოლოს შეიძლება თუ ნახეთ, ან შეიძლება საერთო მეგობრებმა ნაცნობებმა გითხრეს, ხო? რომ ამ ადამიანს წართმეული აქვს ემოციები აქვს დაკარგული. კარგით, ეს ყველაფერი რომ არა, უყვარდით თუ არა ამ ადამიანს, ეს უნდა ნახოთ, რამდენად რეალური იყო მისი სიყვარული თქვენს მიმართ, ხო? ნახოთ. ნუ რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა და ყოველთვის ძალიან ეშინოდა თქვენი სიყვარულის დაკარგვის და იმ გრძნობის დაკარგვის, რომელიც მას ჰქონდა. მას ძალიან სუფთა გრძნობები ჰქონდა თქვენს მიმართ. იცით როგორ იყავით, აი როგორც სიბნელეში, ესეთი კაშკაშა ვარსკვლავი, ხო? მისთვის რაღაცა ესეთი იყავით თქვენ და ძალიან საინტერესო ადამიანი. ყოველთვის ვაბადარებ ხოლმე მიყვარს ესეთი შედარება, რომ თქვენ არ იყავით მისთვის როგორც წაკითხული წიგნი, რომელიც უკვე დავასრულე, ხო? კითხვა და აღარ მაინტერესებს, იმიტომ რომ დასრულებულია კითხვა. აი აქ არის პირიქით, ხო? ინტერესი თქვენს მიმართ ამ ადამიანს ყოველთვის ჰქონდა. აი რა მოგვივიდა, რა მოგვიხდა. ისევ და ისევ ამოგვდის აქ ვიღაცის სიხარბე. და ისევ ცდილობს აი ეს ვიღაცა რომ აი ესეთ ყოლობაში ყავდეს ის. განიცდის აი რა მდგომარეობაშიც არის მაინც აი კიდევ კითხოთ, განიცდის თუ არა თავის მდგომარეობას. ის ვიფიქრობს რომ აი ამ ადამიანს გონია რომ მას რაღაცა გაუკეთეს. სამკუთხედიც არის აქ მნიშვნელოვანია და რომ გაკეთებულიც არის ეს მნიშვნელოვანი არის აქ. განცდებზე საუბრობ და სხვა რაღაცას გვპასუხობს აქ. განიცდის იცით რას, რომ ის ფიქრობს, რომ თქვენთვის ის ადამიანი მკვდარია, რომ მას არ აპატიებენ. რაშია გამოსავალი ამ სიტუაციაში? სად არის გამოსავალი ამ სიტუაციაში? არ უნდა დაკარგოთ მომავლის იმედი არავითარ შემთხვევაში. შეწყვიტოთ უმოქმედობა. აი ეს რაც არის დაშორებაზე, ხო? აი ეს რიტუალები არის აქ. შავმა კატამ ერთნიშნულად გადაირბინა თქვენსი. ამაზე ორი აზრი არ არის. უნდა გქონდეთ მომავლის იმედი და შეწყვიტოთ უმოქმედობა. იცით რა არის? ეს გაშლა, საკმაოდ მძიმე გაშლა გამოვიდა. მართლა უნდა რეზონირდეს, შეიძლება რა ვიცი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ერთ-ორ ადამიანზე რეზონირდება სრულად, ხო? 100% და მეტზე არა. იმიტომ რომ აქ აშკარად ჩანს, რომ ადამიანი არც კარგ მდგომარეობაშია, იქ ჯანმრთელობის მდგომარეობაც უარესდება და პლუს ამას აშკარად გვიჩვენებს იმას, რომ არის მაგიური ზემოქმედება და რომ არის საჭირო დიაგნოსტიკა. კაცრავად. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და ამითი ზედმეტი დასკვნების გაკეთება, მით უმეტეს რაღაცა ნაბიჯების გადადგმა, თუ პირადი არ არის და კონკრეტულად თქვენზე მორგებული გაშლა არ გაქვთ გაკეთებული, გულისხმობ, რა თქმა უნდა, მაპატიეთ პირად კონსულტაციას, სადაც 100%-იანად თქვენთვის იქნება, ხო? გაშლა ნაბიჯების გადადგმას მით უმეტეს ესეთ მძიმე მდგომარეობაში და ესეთ სერიოზულ მდგომარეობაში მე, რა თქმა უნდა, არ გირჩევთ.
გაშლა მძიმეა, მაგრამ რას ვიზოთ, ჩემი გაშლები ყოველთვის მძიმეა. იმედია დაგეხმარებათ ვინმეს რამეში. ყველას ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩემ არხზე, რომ ხართ ჩემი მსმენელები, მაყურებლები. ყველას ულევ ბედნიერებას, სიყვარულს, სიხარულს და კეთილდღეობას გისურვებთ.